გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშს, რომელსაც ქვია დურს, ანუ ქართულად ითარგმნება როგორც კარიბები რა და მოკლედ საშიში თამაში არის რა და იქნება 100 კარი და 100-ვე კარი უნდა გავიაროთ რა და მოდი ახლა შევიდეთ და დავიწყოთ. აი მეგობრებო, უკვე ლიფტში ვართ და გავიდეთ. აქ ეს ცოტა მაქ ნათამაშები და აქ რა თქმა უნდა გასაღები გვინდა, გასაღები ვიცი სადაც არის, აი აქ დევს, ავიღოთ. გავძრეთ და გავიდეთ. გამოდივართ ესეთ ოთახში და მოდი გავიდეთ აქეთ. აქ მეორე კარიც გაიყო. აქ არაფერი არ არის. მოდი შევეცდები რომ ოცბად გავიარო. ეს მესამე კარი არის. მეშინია ძალიან. კაი, გავიდეთ, მოდი აქ. ახ ეს რეებია. კაი, ის შემიძლია კიდე გითხრათ, რომ ესეც შეიძლება კარადებში დამალვა, რადგან ხმა იქნება ხოლმე მონსტრის და მაგ დროს უნდა დავიმალოთ ხოლმე, რომ ვერ გვიპოვოს და რო ჩაიქროლებს ხოლმე, მაშინ გამოვალთ ხოლმე ეს ფული. ფული კაია, გვინდა ფული. კაი, მეშვიდე. ვაი, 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 ეს რა არის? რა იყო ეხა ეს? როგორც ვიცი, მაგას არ უნდა ვუყურო, ხო? წავიდა? მე მგონი არა, ხო? არ შევხედავ, ისე გავალ. გავიდეთ, გავიდეთ, გავიდეთ. შო. აი ეგეთ რაღაცას არ უნდა შევხედოთ რა, თორე მოვკვდებით ხო, გასაღები. აი ამის გასაღებია, კაი გავაღოთ. აი. აქ გავჩხრიკოთ რამე ხო არ არის, ფულია. იმ კარებში ვერ გავალთ, ხო და ავიდეთ მაღლა. მაღლა რა ხდება? წავიდეთ აქეთ. ახ. გული გამისკდა, არა, მაგრამ უშავს. ეს რა უნდა ვქნა ეხა? გაიღო. რა იყო ეხა ეს? გაიგონეთ თქვენ? კაი, არ მივაქცევ ყურადღებას უბრალოდ. რეები ვიპოვე მეგობრებო. რაში გამომადგება ნეტა ეს? ახ. რაღაცებს ვიღებ და არც კი ვიცი რა არის. აქ გავძვრეთ და გავიდეთ. ეს სამთებელა ვიპოვე და კარის გასაღები. კაი, ავიღოთ ეს და გავაღოთ კარი. უკვე მეთორმეტეზე ვართ, მეთორმეტე კარზე. კაი, აქ გავიდეთ და ეხა რა იქნება აქ? ისე რაღაც კარი რო გავაღოთ მაგისთვისა რაღაცა. ვახ. ეს რა არის? სანთებელას ავანთებ რომ სინათლე იყოს. ვსიო. დავიმალოთ მალე, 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 მალე. ეხა ჩაი რა არ აქ რაღაც მონსტრმა ჩაიარა. გავიდე, ვსიო, ვსიო, უნდა გავიდე. მოვკვდი. კაი, არა უშავს, თავიდან ვცდი. კაი მეგობრებო, ეგრევე გავჩდით აქ და უცბად წავიდეთ ეხა გასაღებთან. ავიღოთ და წავიდეთ. თავიდან გავიაროთ. ეს რა არის, არაფერი. კაი, წამო, წამო. ნეტა სირბილი იყოს რა ამ თამაშში, უცბად გავირბენდი. კაი, გამოვედით ესეთ ადგილას. კაი, უბრალოდ ვივლი წინ რა და გავაღებ კარებებს, ეს რა არის? კაი, რა მნიშვნელობა აქვს, გავიდეთ აქ. ძალიან მეშინია რა. წამამში რანაირად მოვკვდი, რომ ვერ მივხვდები. კაი, გამოდივართ ესეთ ადგილას, აქ გავი ისევ ეს რაღაცა არ შევხედოთ. და გავიდეთ აქ. ეხა გავიდეთ მერვე კარში. ვა. გარეთაც როგორი საშიში ატმოსფერო არ შევხედოთ, არ ვუყურებთ და გავდივართ ესე. ვსიო. გამოვცდით იმას და გავიდეთ კიდევ ვიაროთ. ოპა, უკვე მე-13 კარზე ვართ, ძალიან კაია. რაღაც ხმა არის იმენა. რა არის პროსტო ვერ ვხვდები რა. ვახ. ხმა ისმის რაღაცის. დავიმალოთ. კაი, არა. გამოვიდეთ всё. წავიდა ის რაღაც მონსტრი, ეს რა არის? საით უნდა გავიდე? კაი მეგობრებო, მოდი ჩავიკვიძოთ, всё. გამოვედით. მე-15 კარზე ვართ უკვე, ძალიან კაია. ძალიან ბევრი კი დარჩა, მაგრამ უფრო შორს ვართ გასული, ეს რა ხმა იყო? დავიმალოთ მალე, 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 მალე. კარადა. მეშინია. სულ რაღაც ხმა ისმის. კაი, გასაღები გვჭირდება, ვიპოვოთ გასაღები. ე რაღაც ხმა არის რა, მეშინია ძალიან. ეს გავაღვათ, აქ არა გასაღები. ეს რა არის, ეს რა არის? რა ჯანდაბა იყო ეს? კაი, მოდი აქ ვნახოთ რა გასაღები თუ არის. არ არის. უბრალოდ გასაღებს ვიპოვი რა. არც აქ არ არის, სადაა გასაღები ვერ ვხვდი. ოი, აქ არ ყოფილა. აქ რა მონსტრია ეს რა? ოხ. დამალვა არ გვინდა. გასაღები ვიპოვეთ, წავიდეთ, წავიდეთ, წავედით. და გავაღოთ ეს კარები. ოხ, ეს რა არის, რა არის, რა არის, არ მომწონს ეს, არ მომწონს. მე-19 კარი გავაღეთ უკვე, გავიდით აქ და აქ ვნახოთ რა იქნება. ეს რა არის? აქ არაფერი არა. აი, სიცოცხლე მოვიმატეთ ეხლა, კაია. არაფერი არ არის, გავიდეთ უცბად აქ. რა ხდება რა? ვერ მოვასწარეთ დამალვა. კაი მეგობრებო, უკვე ვითამაშე, მართალია ვერ შევძლე ასევე კარის გაღება. მაგრამ რაც შემეძლო გავაკეთე, ძალიან ძნელი თამაში ჩანს, საშიშიც არის. და რავი რა, ამაზე დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო და ნახვამდის.